ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო. პეჩის რადიატორს წმინდავდი და შემოგვეხმიანეს, რომ აი ცუდად ხედავდი რა. შუქი არ ქონდა და აი შეხედეთ როგორ ნატურა გვაჩუქებს რა და გამოიწერეთ ამ ადამიანის გვერდი. ჩაგვიქრე დალმი. ჩაგვიქრე. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი ხარისხები აქვთ და რა გვერდი მოინიშნება და ყველამ გააფოლოვეთ. ყველამ დაგვაფოლოვეთ. გამოგვიწერეთ კიდევაც და რავი, ძალიან მაგარი ხარისხიანებია და რავი. კარგად ანათებს. კარგად ანათებს. მოკლედ სიტუაცია იყო, ვხედავდი ამ მაგარი კაცის ვიდეოებს, რამე დიდი ხანია ვიცი, ხშირად თვითონ აღარ მახსოვს, მაგრამ ერთი 4-5 წელია რა. ვხედავდი ვიდეოებს, რომ მუშაობს, ღამეც აკეთებს საქმეებს და გადავწყვიტე რომ რაღაცით დავხმარებოდი და შესაბამისად მაგარი ფანჯრები მაქვს ამერიკული ხარისხის, თავზე დასამაგრებელი სენსორზე. განათე ტატო აბა? ჩამოვტანე და რა ვიცი, ე? სვეტსკია ძმაო. დღე და ღამე მუშაობს კაცი. 100 კაცებს დაფასება ჭირდება და ნახე რას ანათებს. ტატო აბა შორსაც გაანათე ისიც ვაჩვენოთ კორპუსთან მიანათე.